რაც ცვლის ადამიანის ცხოვრებაში ერთი გულშემატკივარი, რომელსაც მისი ნამდვილად სჯერა. აი ამ კითხვაზე პასუხის გასაცემად Holiday Inn-ში საჯარო შეხვედრა გაიმართა ღონისძიება საქართველოს ბანკისა და გაეროს მოსახლეობის ფონდის UNFPA-ის პარტნიორობით ჩატარდა და ის მზრუნველი მამობისა და შვილების აღზრდაში მშობლების თანასწორ ჩართულობას დაეთმო. შეხვედრამ, რომელიც ოჯახების გაძლიერებასა და მამების ემოციური ჩართულობის წახალისებას ისახავს მიზნად, პროფესიული ხედვები და პირველი პირის ისტორიები გაერთიანდა. სპიკერებმა დამსწრეს საზოგადოებას საკუთარი გამოცდილებაც გაუზიარეს და ისაუბრეს თემაზე, თუ როგორ იქცევა მშობლის ნდობა და ყოველდღიური თანადგომა ბავშვის თავდაჯერებულობის მთავარ საყრდენად. ღონისძიების პარკლებში ასევე სხვადასხვა აქტივობებიც მოეწყო, რომელშიც მშობლები შვილებთან ერთად ჩაერთნენ, როგორც ღონისძიების ორგანიზატორები ამბობენ, ცნობიერების ამაღლებისკენ მიმართული მსგავსი პროექტები მომავალშიც გაგრძელდება. გვიხარია, რომ დავუპარტნიორდით გაეროს მოსახლეობის ფონდს, რადგანაც საქართველოს ბანკისთვის, როგორც განათლების და საზოგადოების განვითარების მთავარი მხარდაჭერისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ინიციატივები. გვიხარია, რომ ამდენი ადამიანი მოვიდა, ამდენი მამა არის ჩართული და დაინტერესებულები არიან, რომ რაღაც უგულშემატკივრონ თავიანთ შვილებს და მიიღონ უფრო მეტი ინფორმაცია ამ საკითხთან დაკავშირებით. გაეროს მოსახლეობის ფონდი კაცების ჩართულობაზე მუშაობს უკვე მრავალი წელია. თუმცა ეს გახლავთ ახალი კამპანია, რომელიც წამოვიწყეთ საქართველოს ბანკთან ერთად და ეს კიდევ რაღაც შემდეგ ეტაპზე არის გადატანა ჩვენი თანამშრომლობისა ზოგადად კერძო სექტორთან და მათ შორის იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად მნიშვნელოვანია შვილების ცხოვრებაში მამების ჩართულობა, მათი მხარდაჭერა, ემოციური მხარდაჭერა და პირველ რიგში ამ ემოციური მხარდაჭერის გამოხატვა, რამდენად მნიშვნელოვანია ეს შვილებისთვის. მამასთან დაკავშირებით და შვილებთან დაკავშირებით ღონისძიებები ძალიან მნიშვნელოვანია, არა მარტო მამისთვის და შვილისთვის, დედისთვისაც და ზოგადად საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ ეს არის გაძლიერების ერთ-ერთი კარგი საშუალება და ამით ვაძლიერებთ საკუთარ თავებსაც და გარემოსაც და მიხარია რომ დღეს მეც ამ დღის ნაწილი ვარ.